Gori Kaspis majoritari deputate Georgi Khodjevanishvili ცდილობს ახალი ველოსიპედი გამოიგონოს. Მოსახლეობისთვის თავის მოწონებას ამჯერად საკანონმდებლო ორგანოდან აბსურდული ინიციატივებით აპირებს. Gakharias პარტიისა და საკუთარი თავის პიარისთვის ისეთი საკანონმდებლო ინიციატივა დაანონსა, რომლის მსგავსი ქვეყანაში უკვე არსებობს. Თემით ირაკლი კოშაძე დაინტერესდა და მის მიერ მომზადებულ სიუჟეტში ვნახავთ, რა შეფასებები მოყვა ხოჯევანიშვილის ინიციატივას საზოგადოებასა და პოლიტიკურ წრეებში. Ადგილობრივ თვითმართველობის განხორციელებაში მოქალაქეთა მონაწილეობის ფორმა, რომელიც უზრუნველყოფს პირდაპირ და უფრო აქტიურ ჩართულობას გადაწყვეტილების მიღების პროცესში. Ეს არის ის ერთ-ერთი ინიციატივა, რომლითაც გიორგი ხოჯევანიშვილი ფიქრობს, რომ წინასაარჩევნოდ მოსახლეობას მოხიბლას. წინადადება, რომლის კანონად ქცევასაც ხოჯევანიშვილი ცდილობს სოფლის, დაბის და ქალაქის მოსახლეობას, მისცემს საშუალებას ბიუჯეტის ფულით, თავად გადაწყვიტონ რა პრობლემის მოგვარება სურთ. Არადა გორი კასპის მაჟორიტარს ავიწყდება, რომ მსგავსი პროგრამა ქვეყანაში წლებია არსებობს და ამით მოსახლეობა უკვე სარგებლობს. Муниципалитетის ბიუჯეტიდან გარკვეული პროცენტის ალოკაცია სწორედ ამ პროგრამაზე, რომელსაც უნდა ერქვას სახალხო ბიუჯეტირება და მოსახლეობამ თვითონ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, თუ რა არის მათთვის პრიორიტეტული, რა მიმართულება არის ამა თუ იმ დაბისთვის, სოფლისთვის თუ ქალაქისთვის ნომერ პირველი გამოწვევა და რა მიმართულებაზე უნდა დაიხარჯოს თანხა. ეს არის გამოგონებული ვერუცხლის მეორედ გამოგონებული. Ქართული ოცნების წევრი ფიქრობს, რომ გიორგი ხოჯევანიშვილის მხრიდან უკვე არსებული კანონპროექტის ტექსტის დაკოპირება უხერხულია. დავით რაზმაძე ყოფილ თანაგუნდას მოუწოდებს ჯერ საკითხში გაერკვიოს და პიარ სვლების შემდეგ გააკეთოს. რაზმაძე ხოჯევანიშვილს ახსენებს, რომ მსგავსი პროექტით მისი გუბერნატორობის პერიოდში ხალხი ხშირად სარგებლობდა და საჭირო ინფრასტრუქტურულ პრობლემებსაც აგვარებდა. მე ფიქრობ, ეს ალბათ გამოგონებული ველოსიპედის ისევ ველოსიპედის გამოგონებას მაგონებს უკვე ეს საკითხი, იმიტომ რომ ორი პროგრამა მუშაობს უკვე ჩვენს მუნიციპალიტეტში. ერთი სამოქალაქო ბიუჯეტირება, რომელიც მთელი მუნიციპალიტეტის მასშტაბით მუშაობს და ამასთანავე არის კიდევ ცალკე სახელმწიფო პროგრამა, სოფლის პროგრამა, რომელიც იგივე ინფრასტრუქტურული პროექტებს ახორციელებს. გიორგი ხოჯევანიშვილის მიერ დაანონსებული ახალი ინიციატივა ღიმილის მომგვრელი აღმოჩნდა ოპოზიციისთვის. ისინი ამობენ, რომ ხოჯევანიშვილს მოკლე მეხსიერება და დიდი ამბიციები აქვს. ისინი პარლამენტში რბილ სავარძელში მოკალათებულ გახარიას გუნდის წევრს ურჩევენ არჩევნების შემდეგ მიტოვებული მოსახლეობა მოინახულოს და იმ პრობლემების დაძლევის შესახებ შეიმუშაოს საკანონმდებლო ინიციატივა, რომელიც მათ აწუხებთ. პირველ რიგში შემიძლია გითხრათ, რომ ეს არ არის ინიციატივა და ადამიანი, რომელიც ოდნავ მაინც ერკვევა და თვითმართველობის კოდექსი წაკითხული აქვს, ყველა მიცის, რომ თვითმართველობის კოდექსით არის გათვალისწინებული, რომ თვითონ თვითმართველობა ნიშნავს მოქალაქეთა ნებას და შესაძლებლობას ადგილობრივი მნიშვნელობის საკითხები გადაწყვიტონ საკუთარი წარმომადგენლების მეშვეობით. შესაბამისად, ხოჯევანიშვილის ეგრეთ წოდებული ინიციატივაში ახალი არაფერია, ეს კანონით არის განსაზღვრული და მონიჭებული გვაქვს ყველა მოქალაქეს ამ ქვეყანაში, მას შემდეგ რაც თვითმართველობის კოდექსი შევიდა ზალაში. თვითმართველობის საკითხებში ექსპერტი ფიქრობს, რომ გიორგი ხოჯევანიშვილის მიერ წამოჭრილი საკითხი რეალობას აცდენილია და ეს მხოლოდ წინასაარჩევნოდ საპიარო სვლა. მიშა ჩიტაძის აზრით, ვინმეს რაიმე წვლილი შეტანა სურს ქვეყნის ევროპული განვითარებისთვის, საჭიროა სხვა ინიციატივები შეიმუშაოს. აი ეგ მაგალითად დეცენტრალიზაციის მოთხოვნა არ არის, ეს არის ერთ-ერთი მექანიზმი დაუნერგავენ, კი ბატონო დაუნერგეს ეს ნერგავენ, ხო? მაგრამ ეგ იმას ამნიშნავს, რომ დეცენტრალიზაციის პროცესი მიმდინარეობს ქვეყანაში. აფერი ეგ არის ჩვეულებრივი PR-ი, რომ ხოლმეობნეთ, ახლა ტრენდია რა, რომ დეცენტრალიზაცია ახლა. ეკნება თუ არა უმრავლესობის მხარდაჭერა გიორგი ხოჯევანიშვილისა და გიორგი გახარიას პარტიის საპიაროდ დაანონსებულ ინიციატივას ჯერ უცნობია. დიდი ალბათობით მას მხარს არავინ დაუჭერს, რადგან მსგავსი კანონპროექტი უკვე არსებობს. და ჩვენ ყველას კარგად